ფსიქიკასთან მიმართებაში როგორ ვმართოთ ეს სტრესი, ყავდეს სტუმარი ვირტუალური ფსიქოლოგი ქალბატონი მაია ცირამოა, რომელიც იქნება ჩვენი პრაქტიკულ შეხვედრებს მოგცემს და იქნება ჩვენი გადაცემის დღევანდელი სტუმარი. Მოგესალმებით ქალბატონ მაია, დიდი მადლობა სტუმრობისთვის, ვირტუალური სტუმრობისთვის და თუ შეიძლება პირველი ესეთი კითხვა გვექნება, აი როგორ ვმართოთ ეს სტრესი საყოველთაოდ ასე ვთქვათ აღიარებული კითხვაა ეს, რომ არ დაგვისუსტოს ჩვენ მან ჩვენი იმუნური სისტემა და შესაბამისად ფსიქიკა და თელს ჩვენს ორგანიზმს ასე ვთქვათ არ მოერიოს. აი რა გავაკეთოთ ამისთვის? პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია სტრესთან გამკლავებისთვის თვალი გაუსწოროთ რეალობას და მივიღოთ ეს რეალობა, როგორც კი ჩვენ ვიღებთ მოვლენებს ისე როგორც ის არის მოცემული, არ ვახდენთ არც კატასტროფიზაციას, არც მინიმიზირებას შექმნილი ვითარებისა, უკვე ჩვენ გარკვეული მზაობა გვაქვს იმისათვის, რომ შევებრძოლოთ მას. ანუ უნდა ვაღიაროთ, რომ პრობლემა რეალურია და არის. დიახ, და ძალიან მნიშვნელოვანია აქ, რასაც მედია აკეთებს, რასაც მედიკოსები აკეთებენ დღეს და ყოველწუთიერა ჩვენ ვიღებთ ინფორმაციას ვირუსთან დაკავშირებით კონტროლს. ასევე, დოზი ხო არ უნდა იყოს დარეგულირებული ასე დროს? პირველი რეკომენდაცია რაც არის მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის, ეხება სწორედ ინფორმაციის მოპოვების წესს. ისინი გვირჩევენ ჩვენ, რომ ხოლო დღეში ორჯერ მივიღოთ ეს ინფორმაცია და მივიღოთ რაც შეიძლება საიმედო წყაროებიდან. აქ ჩვენი თითოეული ასე ვთქვათ სოციალური ქსელების მომხმარებლების და ინფორმაციის მომხმარებლებისთვის გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს მედია წიგნიერებას. ამიტომ არის ჩვენთვის ხოლმე სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, როცა თქვენ გისმენთ ან გუსმენთ ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლებს, რომლებიც გვაწვდიან ასე ვთქვათ ახალ მტკიცებულებებზე დაფუძნებულ მონაცემებს და მხოლოდ ამით უნდა შემოვიფარგლოთ. ბევრი ადამიანის ცხოვრება რადიკალურად შეიცვალა აი ამ თვითიზოლაციის პირობებში, მით უმეტეს როდესაც მათ მოუწიათ სამსახურების დატოვება, ანუ ამოტრიალდა მთლიანი რუტინა, რაც იყო მანამდე. როგორ გაუმკლავდეთ? რამდენად მნიშვნელოვანია, რომ რაღაცა სხვა მოვიფიქროთ? ძალიან მარტივად ვთქვა, რომ რითი დავკავდეთ, რა გავაკეთეთ? დიახ, თქვენ ახლა სტრესის აი მეორე სახეს ეხებით, ფიზიკურ და სოციალურ იზოლაციასთან დაკავშირებული სტრეს ფაქტორები. ამ შემთხვევაში ჩვენი რეკომენდაცია არის ხოლმე ის, რომ დროის სტრუქტურირება გავაკეთოთ. აქ დღის რუტინის შემოტანა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ახლა მე რო ძალიან ზოგადი არიყოს ჩემი ასე ვთქვათ საუბარი, მაინც ვიტყოდი რამდენიმე რეკომენდაციას, რაც არის ხოლმე მნიშვნელოვანი. ძალიან ასე ვთქვათ შეიძლება სასაცილოდ მოგვეჩვენოთ, რომ ძალიან არსებითი ამის გაკეთება, მაგალითად რაღაც აქტივობები, რომელსაც ჩვენ მივეჩვიეთ და ვაკეთებთ ერთი და იგივე წესით, ვცვლით ამას, იგივე მაგალითად დილის რიტუალი, ჯაგრისის მოხმარება, ხო, შეგვიძლია აღარ გავაკეთოთ ეს მარჯვენა ხელით და გავაკეთოთ მარცხენა ხელით. ახლი გამოგავოთ არა მარჯვენა, არამედ მარცხენა ხელით. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი სხეულისთვის, რომელმაც რაღაც ახალი უნდა დაისწავლოს და ასევე ასეთი ტიპის, ასე თქვა, ცვლილებები ადამიანებს ეხმარებათ აქ და ამჟამად ყოფნაში, ობიექტურ ყოფნაში და ეს თქვა შფოთვასაც ამცირებს და ასე შემდეგ. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ როდესაც ერთი აქტივობიდან მეორე აქტივობაზე გადავდივართ, რაღაც გარკვეული ასე თქვა ფანჯრები იყოს ამ აქტივობებს შორის. აი მაგალითად, თუ მე ვიმუშავე ვირტუალურ სივრცეში, რაღაც შეხვედრაზე ვიყავი, ჯობია როცა ამ საქმეს მოვრჩები, გავაკეთო პატარა ფანჯარე, შეიძლება იყოს ფიზიკური აქტივობა, ან ყავა დავლიო ამ დროს, თუმცა ყავა არ არის რეკომენდირებული დიდი რაოდენობით ასეთ სტრესულ ვითარებაში. ანუ თვისობრივად განსხვავებული აქტივობა გამოვიყენო, იმიტომ რომ ეს უკვე რაღაც გარკვეულ სტრუქტურას აძლევს დროს და ჩვენ არ აგვაქვს განცდა იმისა, რომ რაღაც ქაოსში ვარ და შფოთვასაც გვიმცირებს. ძალიან მნიშვნელოვანია ყოველდღიურ რუტინაში დაბალანსება აქტივობების, გარკვეული დრო გამოყოთ ბავშვებთან ურთიერთობისთვის, გარკვეულ დრო ჩვენი საქმიანობის და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ამ დღის რუტინაში, აუცილებლად უნდა იყოს საოჯახო რიტუალი, აი როდესაც ოჯახი ერთად არის, ერთად თამაშობს ან სადილობს ან რაღაც ასეთი. და ასევე ეს არის აი როგორც რა ვიცი, წყალი უნდა ვსვათ, ხო, ეს ჩვენი ჯანმრთელობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია
მნიშვნელოვანია ფიზიკური აქტივობა. აი ნებისმიერ ახ ადამიანს, რომელსაც აქვს ეს განცდა და ამ სტრესულ გარემოში ცხოვრობს, აქ ესეთი განცდა, რომ შესაძლებელია იყოს სამყაროს დასასრული, თუ ეხა კორონავირუს შეხვდება. აი რაღაც ხო არ უნდა არსებობდეს გეგმის ნაწილი, სათათარიგო, რომ მათ დავეხმაროთ ამ თვალსაზრისით, ეს არ არის სამყაროს დასასრული. ესეთი რეკომენდაცია არსებობს, რომ ჩვენ უნდა გავაკეთოთ დაშვება, შერბეს ჩვენც დაგვემართოს, ამიტომ აუცილებლად უნდა გქონდეს წინასწარ გაწერილი კრიზისის გეგმა. რას ვაკეთებ თუ ეს მემართება, ვის უკავშირდები, როგორ ვამენეჯმენტებ ჩემი ოჯახის საქმეებს, ბავშვებს ვისთან ტოვებ? ეს აუცილებელია. კრიზისში ადამიანი ვერ მოქმედებს გონივრულად. ამისგან რომ თავი დავიცვათ და სწორი გადაწყვეტილებები რომ მივიღოთ, ეს შეიძლება კრიზისის გეგმა ქონდეს გაწერილიც კი ჩვენთვის, ეს ძალიან მნიშვნელოვანია სტრესის მართვისთვის. ხალბატონი, მაია ცირამოა იყო ჩვენი ვირტუალური სტუმარი.